ჩემს ბავშვობაში ბებია ჩემმა მომიქსოვა მოჭრილი ძაღლის ბეწვისგან ტრუსიკი. და მეუბნებოდა რომ ეს ჯანმრთელობისთვის არის ძალიან კარგია და მაგრად გაგათბობსო. ისე მცხვენოდა რომ ამას მეუბნებოდა ჩაიცვის სკოლაშიო. ისე მცხვენოდა ეხა ღმერთო მომცა იმ აი ამ სიცივეში ნეტა იცოდეთ როგორ მინდება ის მოქსოვილი ტრუსიკი ძაღლის ბეწვის. თურმე ყოფილა ძალიან კარგი ჯანმრთელობისთვის იცოდი? მართლა? ხო და აი 34 წლის რო ხდები 16 წელთან შედარებით აი ეგ არის განსხვავება რომ ეხლა უკვე ძალიან მოგწონს ეგ იდეა. უკვე ძალიან კარგია. აკლემის ადიალა არის ძალიან მაგარი. აკლემის ბეწვის ადიალა, აი ავათროა ბავშვი და რაღაცა. აკლემი სად უნდა იპოვო რომ გაკრიჭო? არის ახლა არის სულ რეკლამებს აკლემის ის აკლემის ეს და არის. ნახეთ რას არ გაიგებთ და თქვენ კიდე სახლში ხერხართ და არ იცით რომ აკლემის ადიალა არსებობს. აი მეხმერთო ცივა მოკლედ აფეთქდა ჩემი ინსტაგრამი სანამ აქ ვდგავარ თურმე აკლემის საბანი ყოფილა რაც ყოფილა ხალხო აქაც 1-2 მომაძახა აკლემის საბანი ეხა როგორ დაგხატავდა ამ სიცივეში არ ვიცი ანუ აქამდე სად ვიყავი მე არ ვიცი მე მარტო ძაღლის ბეწვი ვიცოდი და ტრუსიკად და აი სულ ყველა 300,000 ადამიანია და სულ ყველა მეგრევე ერთიანად აკლემის ეს